Დაბრუნდით ღია ეთერში ნათია ნადირაძეა ჩვენი სტუმარი გორის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი და ვსაუბრობთ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ერთის მხრივ თვითმმართველობას ეხება და ასევე იმ პრობლემებზე, რომელიც გადაფასების კუთხითაც გვაქვს, რომ ვერ გადავაფასეთ, ალბათ მოდის კვლავ კავშირში სწორედ და ეს ამაზრის განვითარების საფუძველი მოგვცა სწორედ იმან, რომ ხელისუფლება მიცი უკეთესის რა მჭირდება მე ეს დამოკიდებულება, როდესაც აქვთ მოსახლეობის ნაწილს. სადაო ეს ამბავი, იმიტომ რომ რა მჭირდება მე ვიცი მე. დიახ. სწორედ ამ კვლევებმა ძალიან მარტივი დიახ. მოდით გავაგრძელოთ მნიშვნელოვანი შეიძლება რომ იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ესე იგი მიგნება არის. აღმოჩნდა რომ სულაც არ იცის ხელისუფლებამ რა მჭირდება მე. მათ შორის ადგილობრივმაც. იმიტომ რაღაც დარღვეულია ხო კომუნიკაცია. მაგალითად ჩვენ შევისწავლეთ 30 სერვისი. ჩამონათვალე 30 სერვისის მომსახურების, რომელიც მოგვაწოდა სხვათა შორის გორის მუნიციპალიტეტის მერიამ და აქვე არ მინდა გამომრჩეს და არ აღნიშნო მათი მხარდაჭერა ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს კვლევა ეს არ იყო რაღაც ჩასაფრებული მდგომარეობიდან და პოზიციიდან, ხო, თქვენ რაღაცას აკეთებთ ცუდად და ეს არის დადასტურება მისი. ჩვენ სამუშაო ჯგუფი ქონა შექმნილი და მაშინ მონაწილეობდნენ მერიის სამსახურების წარმომადგენლები და კიდევ ერთხელ გორის დიდი უღმესი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ მათ აი ამ პროცესში კითხვების შემუშავებაში ჩართულები იყვნენ, შესაძლებლობა მიეცათ, რომ ის საკითხები, რომლებიც მაგალითად ჩვენ არ ვიცოდით და მათ უფრო კარგად იცოდნენ, რა ჭირდებათ, რისი გაგება და რაზე ინფორმირება ესაჭიროებათ, ყველაზე უკეთესი საკითხები წარმოეწია წინ. ეხლა მოგვაწოდეს 30 ესე იგი მომსახურების ჩამონათვალი, რომელსაც გორის მუნიციპალიტეტი სთავაზობს მოსახლეობას და აღმოჩნდა, რომ ნახევარი აქედან 11 საერთოდ არ იყენებს. ანუ 11 არის ისეთი მომსახურება, რომელსაც არც მენიათ და არც იყენებენ მუნიციპალიტეტის მოსახლეობის ნახევარი. ეს სწორედ იმაზე მიუთითებს, რომ თუ გახსოვთ რამდენიმე რომ უფრო ადვილი მისახვედრი იყოს. ეხლა შეიძლება აგერმა ჩავხედე ხა სამწუხაროდ არ მახსოვს ესე, მაგრამ ეს ძირითადად არის იცით როგორი. სოფლების მოსახლეობა არ იყენებს ურბანული ტიპის ისე რა ვთქვათ რა. სწორედ აქ კიდე ეს საკითხზე მივდივართ, რომ უნდა გაიყოს ურბანული და რურალური ტიპის მუნიციპალიტეტები, ხო, რაც ჩვენ გქონდა და მე გაერთიან და ისევ ეხლა საკითხი შორს აგვიყვანს ხადია, ხო? მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ ესე იგი, როგორც გამოიკვა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მონდომებულები არიან მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, რომ კარგად გააკეთონ საკუთარი საქმე, არ არსებობს რაღაცა გაწერილი სტანდარტული პროცედურები, პროტოკოლი არ არსებობს იმისა, რომ აი როგორ ხდება სერვისების იწყება, ხო, ყველა საბიუჯეტო წელი და უნდა შესთავაზოს ახალი სერვისები, ხო? რის საფუძველზე სთავაზობს ადგილობრივი ხელისუფლება მუნიციპალიტეტის მოსახლეობას სერვისებს, ხო? რის საფუძველზე აკეთებს დასკვნას, რომელი უნდა დაიტოვოს, რომელი რაღაცა უნდა შეცვალოს რაღაცა, ხო? აღმოჩნდა რომ ეხმობიან დავუშვათ წინა წლის ბიუჯეტს, მაგრამ იმას კი არ ეხმობიან დავუშვათ როგორ გაიხარჯა ან კმაყოფილება როგორი არის, იმიტომ რომ ის რესურსიც არ არსებობს, ხო? იმიტომ რომ კვლევა უნდა ჩაატარო მაშინ ყველა წლის ბოლოს გამოკითხო მოსახლეობა კონკრეტულ სერვისთან მიმართებაში კითხო, აბა რამდენად კმაყოფილი ხარ ამ სერვისით, რას დაამატებდი, რას შეცვლიდი, პრიორიტეტს როგორ გადაალაგებდი. ესეთი რაღაცები აღმოჩნდა, რომ ახლა მრავალი ფაქტორების გამო ძალიან ხშირად ჩვენ ასევე გამოვკითხეთ მუნიციპალიტეტის სამსახურების წარმომადგენლები, მერიის სამსახურების წარმომადგენლები და გითხრეს, რომ საკუთარი ძალებით და სამოქალაქო ორგანიზაციების დახმარებით ძალიან მნიშვნელოვანი არის და დადებითი ამბავია, ცდილობენ რომ რაღაცნაირად გამოიკითხონ მოსახლეობის აზრი და განწყობა ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნებოდა და აუცილებელიც არის რომ შემუშავდეს ინდიკატორები, შემუშავდეს სტანდარტები, რაღაცა გაიწეროს პროცედურები იმისთვის, რომ ისედაც წირი რესურსების პირობებში და ცნობილი ამბავია, რომ რესურსები და ფული არის ყოველთვის ცოტა და ნაკლები და საჭიროება ადამიანის არის ამოუწურავი, მათ შორის სერვისების მიწოდების კუთხითაც, რომ აი ეს წირი რესურსი მაქსიმალურად დაიხარჯოს ეფექტიანად და ხარჯ-ეფექტურად იმისთვის, რომ კმაყოფილების მაჩვენებელი იყოს მაღალი მოსახლეობაში. მაგრამ შენ თუ არ წახვედი, არ დაელაპარაკე, ძალიან დიდი პროცენტი მოსახლეობის ამბობს, რომ ის მას არც მიუმა 90-ია მათი რიცხვი დაახლოებით, ანუ ვისაც არ მიუმართავს, ხო? რამდენიმე ფორმა იყო მიმართვიანობის ჩამოთვლილი ჩვენს კვლევაში. საინტერესო იყო მათ შორის, თუ სწორად მახსოვს მე, ყველაზე მაღალი მიმართვიანობა სოფლის ტიპის დასახლებებში ჰქონდა მერის წარმომადგენლებს სოფლებში, თემში კონკრეტულად. შემდეგ მოდიოდნენ უკვე თვითმმართველობის ორგანოები, კონკრეტული სამსახურები.
ხო, მაგრამ ნახეთ ახლა შესაძლოა ეს იმ მცირე პროცენტიდან ვინც %-დან დიახ. ვისაც მიუმართავს. ხო, ეს არის ძალიან პატარა პროცენტი რატო ახლა ლაპარაკობთ, ახლა 10%-ის ფარგლებში მართლა ძალიან ცოტა არის. ეხლა საპირისპიროც გითხოთ, ხო თქვენთან ვინ მოვიდა დასალაპარაკებლად, აქ არის ძალიან ცუდი სურათი. ძალიან ისეთ პესიმისტური და ნაღვლიანი სურათი გამოვლინდა. ძალიან საინტერესოა ეს რამდენიც. მოსახლეობას ამბობს, რომ ჩვენ არც გვეკითხებიან მაგალითად არის ნიჰილისტური დამოკიდებულება. ეხლა რაშია საქმე იცით რომ ეს რა თქმა უნდა ეს კვლევა აი ამ ნაწილში ასახავს განწყობებს და ვიღაცა შეიძლება მოეჩვენოს რომ ეს განწყობები არ არის სერიოზული ამბავი და ეს არ არის სტატისტიკა. არის ძალიან სერიოზული ამბავი, იმიტომ რომ განწყობა რაც არ უნდა აცდენილი იყოს რეალობას, განწყობა განაპირობებს ჩვენს გადაწყვეტილებებს. დიახ, აზრის შექმნას, და შემდეგ გადაწყვეტილებებს. მოქალაქე, სოფლათო ქალაქად ცხოვრება, იშვიათი გამონაკლისის გარდა. სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციას კი არ ვეხმები, რაც მესმის და ვეხმები ჩემს განცდებს და დამოკიდებულებას და განწყობებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს განწყობები. ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც 40%-ზე მეტი ამბობს, რომ მათ ადგილობრივ ხელისუფლებაში ადამიანები ნაცნობობით ინიშნებიან, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ დადასტურებული ფაქტი არსებობს, რომ ნამდვილად ინიშნებიან, მაგრამ ადამიანებს 40%. ეს განწყობა და ეს არის სერიოზული პრობლემა. ეს განწყობა შენ გიბრუნდება მერე შემდეგ. ეს განწყობა იწვევს მერე ნიჰილიზმს, იწვევს მერე უნდობლობას, იწვევს მერე ძალიან ნაკლებ სურვილს, რომ ადამიანმა მონაწილეობა მიიღოს მართლაც აქტიური. ან თუ დაიწყოს აქტიური, აქტიური, რაღაცა შევცვალო, აი ვერაფერს ვერ შევცვლი, იმიტომ რომ იქ ნაცნობობით ინიშნებიან, იმიტომ რომ იქ მაინც შემხმას არ ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, რადგან რაც უნდათ მაინც იმას გააკეთებენ და მივდივართ სწორედ აი ამ ბიუროკრატიისკენ და მივდივართ აი საბჭოთა კავშირისკენ. საბჭოთა კავშირისკენ, სადაც ადამიანებს ასე გონიათ, რომ ადამიანები ინიშნებიან არა მაგალითად კომპეტენციის და გამოცდილების საფუძველზე, არამედ ინიშნებიან ნაცნობობით, ეგ რაღაცა კლანური რაღაცები ჩდება. აი ეს არის ძალიან სავალალო სურათი, რომელსაც ასევე მიყავთ იქ სამოქალაქო, როგორც ახლა თქვენ რეკლამამდე ახსენეთ, სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისკენ და მის აუცილებლობისკენ. რეალურად მე პასუხი არ მაქვს, მე არ ვიცი, მონაწილეობა შეიძლება იყოს თუ არა დასწავლილი. ან თავსმოხვეული, როგორც ერთ-ერთი დემოკრატიული და ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული ღირებულება, თუ ეს არის განვითარების პროცესის ნაწილი და ყველას ამასაც თავისი დრო აქვს, ხო, ამ განვითარების ეტაპზე. მაგრამ მე რაც ვიცი ის არის, რომ ხელისუფლებაში მყოფმა ადამიანებმა, ის იქნება ცენტრალური ხელისუფლება. მე ადრე ცენტრალური ხელისუფლება, რომელსაც ესე იგი ახალი საკანონმდებლო გააჩნიათ, ასევე ადგილობრივმა თავის მხრივ ყველა ღონე უნდა იხმაროს იმისთვის, რომ ადამიანებში გააღვიძოს მონაწილეობის სურვილი. დიახ, თავარი აქ ფუნქციების გადანაწილებაც მაგალითად მთლიანობაში კვლავ როდესაც არის მაგალითად ის რომ ვერ იგებენ მოსახლეობა თუ კარგად არ არის გაცნობიერებული იმაში რომ ვის უნდა მიმართოს კონკრეტული პრობლემისგან გამომდინარე მაჟორიტარი დეპუტატი მიდის წინასაარჩევნო და ეუბნება რომ აი ამ არხებს მე გაგიკეთებ თუ მომცემ ხმას მე მიდის და ეუბნება რომ მეც გაგიკეთებ ამ არხებს და რომ მივიდეთ უფლებამოსილებებში ისე იჭრებიან ერთმანეთის რომ თქვენად ხელისუფლების შტოებს შორის ექნება წარმოქმნა კი აქვს საკითხული ის რომ პარლამენტში უნდა გამოვიდეს და კონკრეტულ კანონთან მიმართებაში უნდა დააფიქსიროს მაგრამ სხვა რეალობას უყურებს სწორედ მის სახლის კართან მისული ამ პრობლემა ნამდვილად არსებობს მიუხედავად იმისა რომ ადამიანებმა როგორც გამოიყო მშვენივრად იციან რას თვითონ სჭირდებათ ხო სოციალური და სამედიცინო დახმარების საკითხები იციან მაინც გადასარევად რომ ეს არის რაღაცა კონკრეტული შეთავაზებები და სერვისები ადგილობრივი ხელისუფლების საქმე, იმიტომ რომ მიუმართებთ სხვათა შორის საკმაოდ კმაყოფილებიც დარჩენიათ, იმიტომ რომ უმეტესობა ამბობს რომ ჩვენ პასუხი 10 დღის განმავლობაში მოგვივიდა შეუფერხებლად და ეს მოსწონთ მათ, ანუ აისახება ადამიანების განწყობას და კარგი მუშაობა ხო მუნიციპალიტეტის ორგანოების, თუმცა მართალი ბრძანდებით იცით თქვენ ეს
აღრევები და ეს ჩინოვნიკებიც უშლიან ხელს ახლა ცხადი ამას, იმიტომ რომ ძალიან ძნელია გაერკვე, სადაც მწირი კომპეტენციების ფარგლებში რა დარჩა მუნიციპალიტეტის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითმმართველობის საკითხებში საკმაოდ აქტიურად ახართ ჩართული თქვენი ორგანიზაციაც, თქვენ არაერთი კვლევაზე გიმუშავიათ, რომ მთლიანობაში ხელს უშლის და განვითარებას ის, რომ ცენტრალიზებულად მაგალითად მთავრობაში რომელი პარტიაც არის, ის არის წარმოდგენილი მთლიანობაში ძირითადად სწორედ თვითმმართველობებშიც და მას მიყავს სწორედ ეს პოლიტიკური ერთიანობა, რომ განსხვავებული არ არის მაგალითად რომ მერი იყოს არა ქართული ოცნების, არამედ სიტყვაზე რომელიღაც სხვა პარტიის, მათ შორის საკრებულოშიც უმრავლესობა იყოს არა იმის, ვინც პარლამენტშია უმრავლესობით წარმოდგენილი, არამედ სხვა პარტიის, ეს ერთპარტიულობა და ერთსისტემურობა უშლის ხელს, რომ მთლიანობაში დამოკიდებულება აქვს მასაც, რომ ხედავს, რომ ამორჩეულს კი აქვს ხმა, მაგრამ აი მე იქ ფინანსურათაც მიბმული ვარ, პოლიტიკურათაც შეუძლიათ ხელი დამიქნიონ იქედან და მითხრან, რომ მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ წესი და ვარ არჩეული. აი მთლიანობაში ესეც ქმნის სწორედ იმას, რომ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარება ვერ მოხდა, სწორედ იმიტომ, რომ პოლიტიკური წესრიგი არა მოქცეული, რასაკვირველია და ადგილობრივი ხელისუფლებაც, რომელიც რეალურად ეს ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა, რაც აკისრია ადგილობრივ ხელისუფლებას, ხო თვითმმართველობას ეს არის ადამიანებს მოუგვაროს პრობლემები. ამას არ ჭირდება, არ მეჭირდებოდეს ახლა წესიერ, ესე იგი პირობებში, არ უნდა ჭირდებოდეს რაღაცა მაინც მემარჯვენე თუ მემარცხენე მიშა ჭიტაძეს გორის ინფორმაცია ცენტრის დირექტორს რაც ჩემ კოლეგს აქვს გენიალური გამოთქმა, რომელიც სულ ამტკიცებს, რომ ესე საკანალიზაციო სისტემა მარიცის მემარცხენე და მემარჯვენე რა ჭირდება მოგვარება და ვინ მოუგვარებს ახლა, ანუ იმის ხმა მინდა აბსოლუტურად გეთანხმებით ადგილობრივი ხელისუფლების მთელი ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული იმისკენ, რომ მოსახლეობას რომელსაც ის ემსახურება მოუგვაროს ის პრობლემები, რომელთა მოგვარებაც შესაძლებელია ადგილობრივ დონეზე. სუბსიდიარობის პრინციპი, ხო? პრობლემა უნდა მოაგვაროს იმას, ვინც ყველაზე ახლოს დგას მოსახლეობასთან. შესაბამისად, ახლა იგივე ზემოხსენებული საკანალიზაციო სისტემა არაფრ არ უნდა მოაგვაროს ცენტრალურმა ხელისუფლებამ, მაგრამ ისე გამოჩნდა ახლა იმდენად ვერტიკალი, იმდენად ძლიერია, რომ აი თვითმმართველობის პირობებშიც რაც გვაქვს, მაინც ძალიან დიდი არის ცენტრზე დამოკიდებული. ამას ახლა ცხადი არის ახტილად, არავინ არ ამბობს ამაზე ღიად არავინ არ საუბრობს, მაგრამ ეს არის შესამჩნევი თითოეული მოქალაქის დიახ. კი ბატონო, ეს არის ერთი მხრივ და მეორე მხრივ თვითონ ჩვენ რასურათაც ვიღებთ, მაინც აი არჩევნებს მე არ უყურებ, ხოლოდ რომ ვიღაცა უნდა შემოხაზო, არჩევნები ძალიან ბევრი რამის განსაკუთრებით წინასაარჩევნო კამპანია, მათ შორის რომ მაგალითად მე ვფიქრობ იმდენი თავის კამპანიაზე არ უზრუნია, რაც სალომე ზურაბის საპრეზიდენტო არჩევნებზე, როდესაც დევნილთა ჩასახლებაში მიდიოდა და ეუბნეოდა, რომ სალომე ზურაბიშვილმა ის კი არა თქვა, რომ ჩვენ დავიწყეთ ომიო. კონკრეტულ რაღაცებს უხსნიდა. ამასობაში თვითონაც რომ ბოლომდე არ იცოდა, თვითონაც ახალ სკანდალში გაეხვა, შემდეგ უკვე ერთი და აზრის გამო, რომელიც მან დევნილებს უთხრა, რომ ისინი გვსროდნენ, ჩვენ ვსროდით იმათაც, რომ ესროლეთ მე რა დაგვემართებოდაო. აი მთლიანობაში აქედანაც მეტყველებს სწორედ კომპეტენციის ჩამოყალიბება და ეს ვერტიკალი, რომ ერთმანეთზე ზრუნავენ, მე არ ვიცი, ზრუნავენ თუ არა მოსახლეობაზე, როგორც მშობლები, მაგრამ აი ხელისუფლების შტოებს უფრო არის ეს დამოკიდებულება რეალურად. ცენტრი არის მშობელი და თვითმმართველობაა შვილი. საერთოდ რომელსაც არის გერია უფრო. საერთოდ საპრეზიდენტო არჩევნებმა შექმნა ესე იგი უნიკალური პრეცედენტი, მე მგონი, საერთოდ, როდესაც არა მარტო გორის მერი, არამედ ქალბატონ ზურაბიშვილის წინასაარჩევნო პლაკატებზე, სურათებზე, ყველა იყო გამოსახული თვითონ პრეზიდენტობის კანდიდატის გარდა, ეს ძალიან მრავლისთქმელი არის, მე რომ მკითხოთ და თან ბოლო პირდაპირ წესით არჩევნები საპრეზიდენტო და პრაქტიკულად გვითხრეს, რომ უზურპირებულია ეს არჩევა. ბევრი ვიცინეთ ამასთან დაკავშირებით, რეალურად ეს სულაც არ არის ასაცილო, უბრალოდ რაღაც თვითგადარჩენის ინსტინქტი შეიძლება, ასე რომ კი თვითმმართველობაც მოყვა ამ ამბავში. მაინც ერთის მხრივ საუბრობთ იმაზე, რომ პრაქტიკულად სულ საპირისპიროდ იქცევა და მათ შორის ხელისუფლება, რომელიც ოპოზიციაში ყოფნის დროს რაღაცებზე უფრო გვეთანხმებოდა მედიას, არასამთავრობო სექტორს. დიახ და დღეს პრაქტიკულად საპირისპიროს აკეთებს, რომ თითქოს 2014 წელს მე მახსოვს მათ შორის გორის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლის მიშა ჭიტაძე ახსენეთ თქვენ და მისი ამ თვითმმართველობის გაყოფაზე, რომელსაც იმედი ჰქონდა კიდე რომ უნდა ჩაიშალოს, დაიშალოს ეს თვითმმართველობები
იმედი მათ დაპატარავდეს მუნიციპალიტეტები და გაეზარდოთ მათ ავტორიტეტი და ჩართულობა ამის ფონზე, მაგრამ სადღაც 3 წელში ერთ ციკლში მივიღეთ 2017 წელს უკვე ისევ გაერთიანებული. აბსოლუტურად დაუსაბუთებელი მე რომ მკითხოთ, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებების შედეგად თუ რამე იყო ყურით მოთრეული ეს ცნობილი გამონათქვამი მოვიშველი ზუსტად ეს იყო. საქმე იმაშია ჩემი აზრით რომ ძალოფლების ხელიდან გაშვება არის ძალიან ძნელი ამბავი. საბოლოო ჯამში ამას ვერავინ ვერ ახერხებს, ხო? ეხლა მე ისიც კარგად მესმის რომ რადიკალური და მტკივნეული რეფორმებისთვის, რომელიც აუცილებლად სჭირდება და სჭირდებოდა ამ ქვეყანას ჯერ კიდევ სჭირდება განვითარებისთვის, აუცილებელია სწრაფად მტკივნეული რეფორმები, ხო, რომელსაც სჭირდება რაღაცა ცენტრალიზაცია, რაღაცა გარკვეული ისეთი ვერტიკალი, მაგრამ აი ამის მერე თუ არ მივხვდით ჩვენ და ჩვენი ხელისუფლება თუ არ მივხვდა და ჩვენ თუ არ ვაიძულეთ ხო სამოქალაქო სექტორმა და ადამიანებმა რომ მიხვდნენ ამას რომ ეს უნდა გაუშვა ხელით ამერე და მისცე ადგილს განვითარების შესაძლებლობა და საშუალება ისევ ვივლით აი ამ ისევ მოვლენ დაპირებებით რომ მოხდება რეალური დეცენტრალიზაცია ისევ რაღაცა პატარა მცდელობებს გააკეთება მერე ისევ მოხდება გამსხვილება და რეალურად უფრო ცენტრალიზაციისკენ წასვლა ვიდრე სხვა რამისკენ. ასე რომ ეს არის ჩვენი პრობლემა, ეს არის რაღაცა კვაზი დემოკრატიული, ან ფსევდოდემოკრატიული თუგნებოთ. მოწყობა, სადაც რეალურად როგორც ვთქვით, ხელისუფლების ან დეცენტრალიზაციას მიიჩნევა როგორც ხელისუფლების ხელიდან გაშვების მახეს და შემდეგ უკვე მოდის არჩევნო ციკლი, ამას გაკეთება ძალიან არ უნდათ და ეს მე ვფიქრობ მაინც პრობლემა არის ის რომ მოქალაქეებს არ გვანდობენ რომ ჩავერთოთ ანუ ხელისუფლება უყურებს ისე რომ დღეს როგორი სისტემაც აქვს მას მისი ძალაუფლება შესუსტდება თუ ჩვენ ავიღებთ გარკვეულ ფაქტობრივ გარემოებებზე თუნდაც პასუხისგებლობას და ჩართულობით თulis ხელისუფლება რომ არ გვანდობს მოქალაქეებს როდესაც არჩევნებს გვანდობს არ გვანდობს პასუხისგებლობას თან რა არის ის კიდევ ერთი არგუმენტი რომელსაც ძალიან ხშირად მოისმენთ ამას დაკავშირებით ეს არის რომ ადგილებზე არ არსებობს ესე იგი რესურსი ადგილებზე არ არსებობს კომპეტენცია ამისთვის რომ ადამიანებმა თვითონ განსაზღვრონ დაუშვათ როგორ მოიხმარონ ფინანსები, ხო, როგორ მოიხმარონ რესურსები და ეხლა ეს სასაცილო არგუმენტია, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ შვილებს მთელი ცხოვრებას ახლა დავატარებთ იმის შიშით, რომ ხელს გაუშვებთ და ის გაივლის ორნაბი წაიქცევა, ხო? ჩვენ ვცდილობთ, რომ იმ გამოცდილებაზე დაყრდნობით რაღაცები ისწავლონ ბავშვებთან და ნელა-ნელა აიდგა ფახი და დამოკიდებულებას მიაღწიონ. თუ არ მოეცა საშუალება ადგილზე თვითონ განკარგოს მნიშვნელოვანი, მისთვის მნიშვნელოვანი ადგილობრივი მნიშვნელობის პრობლემები, არასოდეს არ იქნება ადგილებზე არც რესურსი, არც კომპეტენტური ადამიანები და არც იმის სურვილი, რომ საკუთარ ხელში აიღო პასუხისმგებლობა და მიხედო შენ საქმეს. დიახ. მნიშვნელოვანია სწორედ ეს, მაგრამ მე ძალიან მეეჭვება ის, რომ ამ ხელისუფლების პირობებში მოხდეს ის, რომ კლავად გარკვეულწილად დეცენტრალიზაცია კი არის სტრატეგიაზე მუშაობა დაწყებული. საერთაშორისო ვალდებულებებიც არ დაბალტოს, რომელიც მადლობა ღმერთს არსებობს. არის, მაგრამ რეალობაში მაინც ვერ იგებენ, არა მარტო მე ჟურნალისტით, რომელიც შესაძლებელია ნაკლები კომპეტენცია მქონდეს კონკრეტულად ამ სტრატეგიასთან მიმართებაში, არამედ ექსპერტები, ვინც არიან ჩართულები, მაინც ვერ იგებენ თუ კონკრეტულად ამ თუ იყო პოლიტიკური ნება, იგივე თვითმმართველობის კოდექსშიც ის წერია, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებს უნდა გადაეცეთ გარკვეული რესურსები და იქიდან უნდა ნახოს შემოსავალი და ამისთვის სტრატეგიის დამატებით შემუშავებაზე დრო, ენერგია და რესურსი აღარ უნდა იხარჯებოდეს. და მნიშვნელოვანია სწორედ რას გადმოსცემენ, იმიტომ რომ დღეს პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს თვითმმართველობა, რომელსაც ტყეებზე არ აქვს პასუხისმგებლობა, რომელსაც ჩვენ გვაქვს ესე სიტუაცია, სადაც რეგიონად არ იცის არ თვითმმართველობამ და ცენტრალურმა თუ არ იქექედა მიზანი აი რომელი რა ქონებას რომელი ფლობს ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ გაურკვეველია ამ ქონების საკითხი აღმოჩნდება ხოლმე რომ აი ჩვენ სხვა ჩართული არ პროექტებში გქონია იქ შეხება ამ პრობლემასთან აღმოჩნდება რომ აი ეს რაღაცა მიწის ნაკვეთი რომელზედაც გვინდა რომ სოფელმა სიტყვაზე ააშენოს რაღაცა ყველასთვის გამოსადეგი შენობა აღმოჩნდება რომ ეს არის გასხვისებული 10 წლის წინ 15 წლის წინ დაკარგულია საბუთები კაცმა არ იცის ვინ ფლობს და აი ამას სჭირდება მე ძალიან სერიოზული დევნა და ძალიან სერიოზული მცდელობები რომ სიმართლე დადგინდეს და აქედან ჩანს ხო რამდენად სერიოზულად ვეპყრობით
მნიშვნელოვანია შორს წახვედი თქვენ თუმცა რა საკმაოდ მნიშვნელოვანი არგუმენტი მოიყვანეთ და ფაქტი გაიხსენეთ მაგალითად იგივე ხელოვნურ საფარიანის სტადიონები როდესაც სიუჟეტებს ვაკეთებდით ჩვენ ხელისუფლება ამბობდა რომ ეს ეკონომიკის სამინისტროსია და მათ უნდა გააკეთოთ ან ნებართვა უნდა მოგცენ იმისთვის რომ ჩვენ გავაკეთოთ ეს შემდეგ იყო შენობები რომლებიც სოფლებში მუნიციპალიტეტის სოფლებში დანგრეულია მათ შორის საკურორტო გზაზე და შემდეგ ხარას ჩამოაფარებენ და ხარას რო არ გამოჩნდეს და ეს დაინგრა რითი უპასუხისგებლობით რომ ვერ ცენტრალურმა ხელისუფლებამ და მესმის რომ ცენტრალურ ხელისუფლებას არ ეყოფოდა იმის რესურსი რომ ყველა მუნიციპალიტეტში და ადგილზე შეესწავლა მაგრამ რო ხარ თვითმმართველობა უნდა შეესწავლო ცენტრალური ხელისუფლებიდან ესე იგი არჩეული და რო ხარ თვითმმართველობა უნდა შეესწავლო და შენ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რო ინგრევა რაღაცა თუ ვერ უშველი და თუ აგურ როდესაც უპატრონობით მათ შორის ბევრი არის სოფელმა შეინარჩუნა რომ არავინ არაფერი არ მოიპარა განსრახარ დააზიანა მაგრამ დაზიანდა უყურადღებობა და რამდენი შემთხვევაში ან განსაკუთრებული რაღაც კულტურული კერები შეიძლება გაკეთებული იყოს იქ გაკეთებული იყოს რაღაც აი როდესაც საუბრობთ სოფლების განვითარებაზე და იქ არ არის შესაბამისი მაგალითად სათემო ცენტრებშიც ბევრგან აღარ არის ეს კინოდარბაზები და მათ შორის იყო გარკვეულწილად შენობები სადაც შესაძლებელია რომ რამე გაკეთებული იყო ახალგაზრდებისთვის თავშეყრის ადგილი საგანმანათლებლო ცენტრები მათ შორის და სწორედ იმის გამო რომ ამას არავინ არ მიაქცია ყურადღება დღეს თითქმის ყველგან არის ერთი და იგივე მდგომარეობაში. როგორც თავიდან თქვით, ეს ამბავი არის ძალიან კომპლექსური და თქვენ ძალიან საინტერესოდ ამოწევთ ხოლმე ამ საკითხებს, მაგრამ თუმცა მნიშვნელოვანია რომ ეს ამაზე საუბარი მიმდინარეობდეს და ამაზე ვფიქრობ რომ ეს არის თუნდაც იმის კიდევ ერთი მაგალითი რომ ცენტრიდან არ მოჩანს თუნდაც ეს ნანგრევები და მოჩანს თვითმმართველობიდან და ბუნებრივია რომ თუ შენობებზე ვერ ვისწავლით ნანგრევებზე მაინც ვისწავლოთ რომ სხვა აღარ დავანგრიოთ უყურადღებობით და მთლიანობაში მოგვეცეს იმის საშუალება რომ რეალურად განხორციელებული თვითმმართველობაში დღეს მე ნაკლებად მგონია რომ უბრალოდ ან გამბედავი მერები უნდა იყვნენ და საკრებულოები რომლებიც აი ამ პირობებშიც შეიძლება რომ გამოსტყუონ თვითმმართველობა ცენტრს უზურპირებული თვითმმართველობა რომელიც ცენტრისგან არის უზურპირებული დღესაც შეიძლება ამ კანონმდებლობით რომ რეალურად მიუხედავად ბიუროკრატიული მიუხედავად მაგრამ პრინციპული დამოკიდებულება აქ საჭირო რომ თუნდაც იმ კონკრეტულ მიწაზე მიწერო რომ მე მჭირდება შენ არაფერში არ გჭირდება კონკრეტულ იმ შენობაზე მიწერო დეთახმებით ინდივიდუალური გადაწყვეტილება და ინდივიდუალური თავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ საკმაოდ დეფიციტი არის რაც მეახვედრებს ცენტრსაც რომ თვითმმართველობა რეალურად მზად არის რომ გადავცეთ ჩვენ ეს ქონებები მაგალითად მნიშვნელოვანი მოხდა ასევე გორიციხესთან დაკავშირებით და ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი თვითმმართველობისთვის არის ეს გამოწვევა იგივე კახეთისთვის თელავისთვის ერეკლესის შიდა ქართლისთვის დანარჩენი მუნიციპალიტეტებში აუცილებლად იმიტომ რომ ეს საკმაოდ ისეთი მდიდარი გას აივე რომ უარსო ვერ ეთქვია აქ არის მნიშვნელოვანი საინტერესო რომ იმედი გვაქვს აქამდე არ მივასწავლე და ეს პროცესი არ გართულდა კარგი საინტერესოა თქვენთან საუბარი დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ იყავით ჩვენი სტუმარი ნათია ნადირაძე გორის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით ერთის კონკრეტულ ფოკუსირებულ თემაზე მუნიციპალურ სერვისებზე მათ ხელმისაწვდომობაზე და ხარისხზე და რა სჭირდება იმისთვის რომ მოსახლეობა უფრო ერთის კმაყოფილი იყოს ამ სერვისები და თან ყველაზე მთავარი მოსახლეობას ვკითხოთ და მოსახლეობასაც გაუჭდეს სურვილი რომ ჩვენ ვკითხოთ და ჩართული იყოს თვითმმართველობის გადაწყვეტილებებში და ასევე საუბრობდით თავარ საკითხზე რაც არის მაინც რაც უშლის ხელს ამ ქვეყნის განვითარებას მეც ვფიქრობ ეს არის სწორედ ის რომ თვითმმართველობას არ აქვს შესაბამისი ფუნქციები რომ გაანკარგოს ადგილზე არსებული მდგომარეობა ისე რომ სარგებელი ნახოს და ცენტრს არ კითხოს ან არ სთხოვოს ტრანსფერი რომ განახორციელოს კონკრეტული მის მუნიციპალიტეტში არსებულ ტერიტორიულ საზღვრებში კონკრეტული პროექტები იმედია რომ მალე იქნება ესეთი თვითმმართველობა წარმატებები მინდა გისურვოთ ერთმანეთს შევხვდებით უკვე 4 შაბათს საღამოს ეთერში